გადავშალოთ ბიბლია. რიცხვი. მე-15 თავი. ოცდამეორე მუხლიდან კითხულობთ 36 მუხლის ჩათვლით. და თუ შეცდებით და ვერ შეასრულებთ ამ ცნებას, რომელიც უფალმა უთხრა მოსეს, ყოველივეს, რაც გამცნოთ უფალმა მოსეს ხელით, იმ დღიდან, რაც გიბრძანათ და შემდგომ თქვენს თაობებში, და თუ თემის უყურადღებობით მოხდა ეს შეცდომა, მთელმა თემმა მოამზადოს ერთი ნორჩი მოზვერი სრულად დასაწველად, კეთილსურნელებად უფლისათვის, და მისი ძღვენი და მისი საყურელი წესისამებრ, და ერთი თიკანი ცოდვისათვის. და შეუნდობს მღვდელი ისრაელის ძეთა მთელ თემს და მიუტევებს მათ, რადგან ეს შეცდომა და ისინი მიიტანენ თავიანთ საცეცხლო შესაწირავს უფლის წინაშე თავიანთი შეცდომისათვის. და მიეტევება ისრაელის ძეთა მთელ თემს და ხიზანს, რომელიც ხიზნობს მათ შორის, რადგან მთელი ხალხი შეცდომაშია. და თუ ერთი სული შესწოდავს შეცდომით, შესწიროს ერთწლიანი დედალი თხა ცოდვისათვის. და შეუნდობს მღვდელი შემცდარ სულს უფლის წინაშე, შეცდომით შემცოდეს. მის შესანდომად და მიეტევება მას. მკვიდრისთვის ისრაელის ძეთაგან და ხიზნისთვის, რომელიც თქვენ შორის ხიზნობს, ერთი რჯული გქონდეთ, შეცდომით ჩამდენისათვის. ის კი, ვინც თავხედურად მოიქცევა, მკვიდრთაგან იქნება ის თუ ხიზანთაგან, უფალს გმობს იგი და მოიკვეთოს ის სული თავისი ხალხიდან. რადგან სიტყვა უფლისა შეურაცხო და მისი მცნება დაარღვია. შემუსვრით შეიმუსროს ის სული, მისი ცოდვა მასზეა. და როცა ისრაელის ძენი უდაბნოში იყვნენ, იპოვეს კაცი, რომელიც აგროვებდა შეშას შაბათ დღეს. და მათ, ვინც შეშის შეგროვებისას ჰპოვეს იგი, მიიყვანეს მოსესთან, აარონთან და მთელ თემთან. და ჩასვეს ის საპატიმროში, რადგან არ იყო გარკვეული, როგორ მოქცეოდნენ. და უთხრა უფალმა მოსეს, სიკვდილით მოკვდეს ეს კაცი, ქვებით ჩაქოლოს იგი მთელმა თემმა ბანაკის გარეთ. და უკანასკნელი მუხლი. და გაიყვანა იგი მთელმა თემმა ბანაკის გარეთ და ჩაქოლა იგი ქვებით და მოკვდა იგი, როგორც უბრძანა უფალმა მოსეს. ეს არის უფლის სიტყვა. ვილოცოთ. ღმერთო, მადლობა შენი სიტყვისთვის, რომელშიც გვიცხადებ შენს ნებას და გვაძლევ დარიგებას. ღმერთო, შენი სული წმინდის მადლით მოგვეცი უნარი ჩავწვდეთ შენი სიტყვის ჭეშმარიტებას. გაგვიძეხი ჭეშმარიტების შემეცნებაში. მოგვანიჭე, რათა შენს ძეს იესო ქრისტეს ვერ რწმუნოთ. და ეს რწმენა გაბედულად ვამცნოთ სამყაროს. გევედრებით იესოს მიერ. ამინ. შეიძლება თუ არა შეცდომით
დანაშაული იქნეს ჩადენილი. შეცდომით. ყოველგვარი განზრახვის გარეშე. მინდა შეგახსენოთ უილიამ შექსპირის ტრაგედია ჰამლეტი. ვინ მოკლა ჰამლეტმა შეცდომით? ხوار გახსოვთ, მოკლა კი ვინმე. ვისი მოკლა სურდა მას? ჰამლეტს ვისი მოკლა სურდა? ბიძამისის. ის იყო გარდაცვლილი მეფის შვილი და მოქმედი მეფის ძმისშვილი. მას სურდა მოქმედი მეფის მოკლა. ბიძის მოკლა. მაგრამ მოკლა სხვა ადამიანი. შემთხვევით. ხوار გახსოვთ ვინ? ყველაზე ცნობილი ტრაგედია უილიამ შექსპირის. საუკეთესო წიგნში არის შესული. როდესაც შედის დედამისთან და იქ ფარდის უკან იმალება მეფის მთავარი მრჩეველი, პოლონიუსი. მას გონია, რომ იქ იმალება და ლაპარაკს უსმენს ბიძამისი, მოქმედი მეფე. და დანით კლავს მას. შეცდომით ჩადენილი დანაშაული არა მარტო გამოგონილი პერსონაჟების მიერ ხდება, არამედ რეალურ ცხოვრებაშიც. რა დავანებოთ თავი ჰამლეტს ან სხვა წიგნებს, ნაწარმოებებს რეალურ ცხოვრებაში. და ასეთი რამ გათვალისწინებული იყო მოსეს მიერ. ჯერ კიდევ უდაბნოში ყოფნისას. როდესაც ღვთისმსერი უდაბნოში იმყოფებოდა. ჩვენ მიერ წაკითხული ნაწყვეტი საღვთო წერილისა სწორედ ასეთი შეცდომების შესახებ. ნეფსით და უნებლიეთ ჩადენილი ცოდვების შესახებ არის. სამი რამ მინდა გითხრათ წაკითხული ტექსტიდან. პირველი. ჩვენი ტექსტი ყოველ შემთხვევისათვის გვაძლევს ცოდნას იმის შესახებ, რომ ყველა ადამიანი არის ცოდვილი. ყველა ადამიანი. მეორე. ცოდვის გაკეთება გარდაუვალი. და მესამე. ცოდვები ერთმანეთისგან განსხვავდება. აი ეს სამი რამ მინდა რომ დღეს ჩვენ ვახსენოთ და ამ სამ რამეზე შეძლებს დაგვარად ვისაუბროთ. ყველა ცოდვილია, ცოდვის გაკეთება გარდაუვალია და ცოდვები ერთმანეთისგან განსხვავდება. რაც შეეხება პირველ მტკიცებას, ყველა ცოდვილია. შეიძლება ვინმე თქვას ეს უკვე ბანალური ჭეშმარიტებაა. ბანალური, ანუ არავითარი ორიგინალი, არავითარი სიახლე. ბანალური, გაცვეთილი. მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად მრავალგზის მოსმენისა, მიუხედავად გონებაში ცოდნისა, მიუხედავად მრავალგზის თქმისა, რომ ყველა ადამიანი ცოდვილია, პრაქტიკაში ჩვენ გვავიწყდება ეს ბიბლიური ჭეშმარიტება. პრაქტიკაში გვავიწყდება. რას ამბობს წერილი? არავინ ეძებს ღმერთს. არავინ არის მართალი. ყველამ შესწოდა. ერთი ადამიანის მიერ ცოდვა შემოვიდა კაცობრიობაში. და ერთი ადამიანის საშუალებით ცოდვა გადავიდა ყველა ადამიანში. ალბათ 100-ჯერ, 1000-ჯერ, 10000-ჯერ გვაქვს მოსმენილი ეს სიტყვები, მაგრამ პრაქტიკულად
ჩვენს ლოცვებში, ჩვენს რწმენაში, ჩვენს ქცევებში შეიძლება უგულებელყოთ, ან საერთოდ დავივიწყოთ და ბანალური გავხადოთ. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ადამიანები, ჩვენ, ადამის მოდგმა, არა ვართ ცოდვილები, მაშინ ქრისტე ამაოდ მომკვდარა. სწორედ ეს დაინახა, ეს საშიშროება დაინახა ნეტარმა ავგუსტინემ პელაგიუსის ქადაგებაში, რომელიც ამბობდა და ამტკიცებდა, რომ ადამიანი იბადება უცოდველი და რომ მას შეუძლია საკუთარი ძალებით სიმართლის გაკეთება, შესაბამისად საკუთარი თავის გადარჩენა. აი ეს საშიშროება დაინახა. ის ძალიან კარგი მოქადაგე იყო, პელაგიუსი. ლაპარაკობდა მორალზე, სიწმინდეზე, ლაპარაკობდა იმაზე, რომ ქრისტიანები უნდა ცხოვრობდნენ გამორჩეული ცხოვრებით. რა არის ამაში ცუდი? ის ამხელდა შემცოდე ქრისტიანებს, ძალიან მაღალ მორალურ სტანდარტებს აწესებდა, ძალიან პოპულარული იყო პელაგიუსი. ეს ის პელაგიუსია, რომელიც ეკლესიამ ცრუ მასწავლებლად შერაცხა და რომლის მოძღვრება სახელწოდებით პელაგიანიზმი არის შერისხული და გასამართლებული მსოფლიო ეკლესიის მიერ. ნეტარმა ავგუსტინემ დაინახა, ასე ვთქვათ, კოჭებში დაინახა ცრუ მასწავლებელი და დაინახა მის სწავლებაში უდიდესი საშიშროება სახარების წინააღმდეგ. ამ ჭეშმარიტების უარყოფა, რომ ყველა ადამიანი ცოდვილია, დაბადებიდანვე, ჩასახივდანვე ცოდვილია, ემუქრება სახარებას და ჩვენს გადარჩენას ქრისტეში. ბევრჯერა პელაგიუსის კვალდაკვალ. იცით, რომ მისი სწავლება დღესაც პოპულარულია. სამწუხაროდ. შეიძლება სიტყვა პელაგიუს სახელს არ ახსენებენ, მაგრამ აზრობრივად, შინაარსობრივად. რომ ადამიანი უცოდველია, რომ ის თავად ქმნის თავის ბედს, რომ მას შეუძლია გააკეთოს ღვთისათვის მოსაწონი საქმეები იმდენად, რომ მოიპოვოს გადარჩენა და ასე შემდეგ. ყოველგვარი უარყოფა არის, როგორც ძველი, ასევე ახალი აღთქმის სწავლების ამ სიტყვებში. ძველ აღთქმაში დავითი ამბობს, რომ ცოდვაში ჩაისახა, ურჯულოებაში ჩაისახა, ცოდვაში დაიბადა. წმინდა პავლე მოციქული ამბობს, რომ უბადრუკი ადამიანი ვარ, ვინ მიხსნის მე. წმინდა პავლე მოციქული იყო ძალიან მაღალი მორალური სტანდარტების მქონე ადამიანი, ის ფარისეველი იყო, ის იცავდა, ასე ამბობს, რჯულს. მაგრამ აღმოაჩინა, რომ იყო უბადრუკი ცოდვილი, რომელსაც გადარჩენა ესაჭიროებოდა. აი ეს ერთი შეხედვით ბანალური ჭეშმარიტება, მისი უარყოფა პრაქტიკაში წარმოშობს დიდ საშიშროებას სახარების წინააღმდეგ, ქრისტეში გადარჩენის წინააღმდეგ. თუ ერთი მაინც არსებობს ისეთი, ვინც არ არის ცოდვილი, ერთი მაინც ან ნაკლებად ცოდვილი, მაშინ ქრისტე ამაოდ მომკვდარა ჯვარზე. მაშინ ქრისტე არ მომკვდარა ჯვარზე ყველა ცოდვილისთვის. ერთადერთი ამ ქვეყანაზე, ვისაც არ ჩაუდენი არც ერთი ცოდვა, არც ერთ წამს, ღვთისძე იესო ქრისტე. არის ღვთისძე იესო ქრისტე. ჭეშმარიტი ღმერთი, ჭეშმარიტი ადამიანი, ოღონდ ერთი დათქმით, ადამიანი ცოდვის გარეშე. სული წმინდის მიერ ჩასახული, მას არ გააჩნდა არანაირი ცოდვა. ეს არის ძალიან ნიშნულოვანი რამ, რაც ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს. ჩვენ ხედავთ ამ ტექსტში, რომ სოდავს ყველა ერთი ადამიანი, მიაქციეთ ყურადღება, აზრის განვითარებას, მთელი თემი, ხიზანი, ადგილობრივი, ყველა.
და იწყება დარიგება და თუ ნიშნავს რომ ეს შეიძლება მოხდეს. იცით ამას წინ შემხვდა ერთი წიგნი სახლში პაულო კოელიოსი. ცნობილი ბრაზილიელი მწერალი. ის ცნობილია თავისი წიგნით ალქიმიკოსი. პაულო კოელიო. მაგრამ ეს სხვა წიგნი შემხვდა. წიგნი სახელწოდებით ეშმაკი და სენიორიტა პრიმი. ეს არის მისი ტრილოგიის მესამე ნაწილი. ძალიან რელიგიური წიგნი. ძალიან რელიგიური. სიუჟეტი იწყება თხრობით. ხანშესული ქალი სახლის წინ მოლოდინით იყურება და ხედავს მგზავრს, რომელიც შემოდის ქალაქში, უცხოს ეშმაკთან ერთად. ძალიან რელიგიური წიგნია, იმდენად რელიგიურია, რომ პირდაპირ კითხულობ ამ წიგნში ექსპოზიციურ ქადაგებას. მართლა ჩართულია პადრე ქადაგებს ლუკას სახარებიდან განმარტავს, მერე იობის წიგნზე გადადის. თუმცა იმ ქადაგებაში თქვენ შეიძლება ამოიკითხოთ ერთი ძალიან ერეტიკული რამ, ახლა არ ვიტყვი, იმიტომ რომ სწორედ ეს ჩვენს თემას შეეხება და თუ წაიკითხავთ, დიდი წიგნი არ არის, 165 გვერდია. არ არის დიდი წიგნი, ქართულად არის თარგმანი, პორტუგალიურ ენაზეა დედანი, ანუ ორიგინალი, კოელიო თავად ბრაზილიელი გახლავთ. და ის შეხედეთ, რას ქადაგებს პადრე ეკლესიაში იკრიბებიან. ეს წიგნი საერთოდ არის ადამიანების ცოდვიანობაზე, შიშზე. ძალიან რელიგიურია. ძალიან აქტუალურია. და ის შეხედეთ, დიახ, ეშმაკი და სენიორიტა პრიმი, ასე ქვია. პრიმი ქალის სახელია. სწორედ უცხო ადამიანი მასთან აკეთებს გარიგებას, ეუბნება რომ მაქვს ოქრო დაფლული ტყეში. და აღარ გავაგრძელებ, რომ არ გავაკეთოთ სპოილერი. აი რას ქადაგებს პადრე ეკლესიაში? დღეს ბევრი ლაპარაკი თავს არ შეგაწყენთ. მინდა ყველა თქვენგანმა გააცნობიეროს, ადამიანისაგან განუყოფელია იმის გაგება, რომ ჩვენ ყველანი, ჩვენი ბუნებით სულ დაბლები ვარ და ცოდვილნი. ხო რელიგიურია? ჩვეულებრივი საერო წიგნია, რომანია. მაგრამ შეხედეთ, იქაც ამ ჭეშმარიტებას ხვდებით. სადაც არ წახვალთ, რომელ წიგნშიც არ იმოგზაურებთ, აუცილებლად წააწყდებით ბიბლიურ ჭეშმარიტებებს, იმიტომ რომ ყოველთვის აქტუალურია, ყოველთვის. რწმენის საკითხები და რელიგიის საკითხები, ცოდვა-მადლის საკითხები, ზნეობრივი საკითხები. შეხედეთ, რას ამბობს პადრე, და რომ ჩვენ ყველანი ჩვენი ბუნებით ცოდვილნი ვართ და ამის გამო საიქიოში მარადიული სატანჯველი გვექნებოდა მოსჯილი. ქრისტეს რომ თავი არ გაეწირა ადამიანთა მოდგმის გადასარჩენად. გიმეორებთ, ღვთის ძის მსხვერპლმა გადაგვარჩინა ჩვენ ერთი ადამიანის თავგანწირვამ იხსნა ადამიანთა მოდგმა. ასეა თუ არა ბიბლიის თანახმად? ადამში ყველამ შევცოდეთ, მაგრამ ქრისტეში ჩვენ ვპოულობთ გადარჩენას. აი ეს არის სახარებისეული ჭეშმარიტება. აი რა ილაპარაკა პადრემ აი ამ წიგნში ქადაგებაზე ძალიან ერეტიკული. აი როდესაც წაიკითხავთ ამ პატარა წიგნს, მერე გამიზიარეთ, მაინტერესებს თქვენი აზრი. ქრისტეს ბუნების შესახებ. იღებს პირდაპირ ლუკას სახარებას, დიდარი ჭაბუკი რო შეხვდა ქრისტეს და ეუბნება კეთილო მოძღვარო, იესო პასუხობს, ვინ არის კეთილი და მერე განმარტავს. აი როგორ განმარტავს, მინდა რომ გამიზიარო თქვენ
კოელიოს წიგნიდან ეშმაკი და სენიორიტა პრიმი. მეორე მტკიცება ჩვენი ტექსტიდან. ცოდვა გარდაუვალია, ცოდვის კეთება. ეს ძალიან სამწუხარო რეალობაა. გარდაუვალია. ძალიან საჭირობროტო საკითხია. ევანგელურ ეკლესიებში ხშირად ნათლობის დროს ადამიანისგან იღებენ პირობას. პირდები რომ ემსახურო ღმერთს კეთილი სურვილით. გეკითხებით. შეიძლება თქვენც ხართ მათ შორის, ვინც ასეთი პირობა დადეთ. ვინმე შეასრულეთ ეს პირობა? ან შესაძლებელია ამ პირობის შესრულება? პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ ეს ერთადერთი ადგილია ახალ აღთქმაში და ისიც საორჭოფო და მეცაც გეტყვით, ბევრი მიიჩნევს, რომ საერთოდ 100 არ არის გადმოცემული ძველ ბერძნულ ტექსტში ეს აზრი, რომ ჩვენ ნათლობაში ვპირდებით კეთილ სინდის ღმერთს. უბრალოდ ახლა აქ ამ ადგილას ამ ტექსტზე არ გავჩერდებით. მინდა გითხრათ, რომ ეს ტექსტი ასე მანდამაინც არ იკითხება, როგორც სხვადასხვა თარგმანში არის მოცემული. არამედ სხვანაირადაც იკითხება, რომ ნათლობა ეს არის ვედრება ღვთისათვის, რომ შეგვინახოს კეთილი სურვილი. აზრი ხომ დიამეტრალურად შეიცვალა. მე ვპირდები თუ მე ვთხოვ ღმერთს. ნახეთ 22 მუხლში რა წერია. და თუ შეცდებით. შემდეგ 24 მუხლში და თუ, სულ თუ ეს იმას ნიშნავს, რომ მოსემ წინასწარ განუწესა ისრაელიანებს მისცა მათ ნორმა, ვინაიდან იცოდა, რა იცოდა, რომ გარდაუვალი იყო, რომ შესწოდავდნენ. თქვენი ტყვით, ეს მოსესთან ხდებოდა, ახალ აღთქმაში ასე არ ხდება. შეხედეთ ახალ აღთქმას. პირველი ეპისტოლე, იოანესი, მეორე თავი. პირველ მუხლში რა წერია? ამას გწერთ შვილნო, რომ არ შესწოდოთ, მაგრამ თუ უშვებს თუ არა? ამას გწერთ, რომ არ შესწოდოთ, წერტილი და ვიცი რომ არ შესწოდავთ. არა, მაგრამ თუ შესწოდავთ, თქვენ გყავთ ერთადერთი შუამავალი არის ეს იესო ქრისტე, რომელიც გახდა შესაწყალებელი მსხვერპლი ჩვენი ცოდვებისა. არასწორი დასკვნა, რომელიც შეიძლება გამოვიტანოთ ამ მტკიცებიდან. თუ შეცოდება არის გარდაუვალი, მაშინ ცოდოთ. მაშინ რა აზრი აქვს თავშეკავებას, რა აზრი აქვს სულიერ ვარჯიშობებს? ეს არის არასწორი დასკვნა, რომელიც შეიძლება გამოვიტანოთ. ანუ ორი უკიდურესობა, ერთი მხრივ ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას უთმობთ საკუთარ თავებს, დაიმედებულები ვართ საკუთარ თავებზე და გონია რომ თუ დავპირდებით ღმერთს, არ შევცოდავთ. პირიქით. ეკლესიის მესვეურნი გვასწავლიან, რომ რაც უფრო მეც პირდები, მით უფრო მეც წოდავ. თურმე ასე ყოფილა. რაც უფრო მეც პირდები, უფრო მეტად ეწყობა შენი გული, უფრო მეტად, ასე ვთქვათ, პროვოცირებას უკეთებს საკუთარ თავს. იმიტომ რომ ჩვენი დაპირება თუ ღმერთი არ შეგვეწია და ღვთის მადლი ჩვენთან არ დარჩა, არაფრის ფასი არ არის. მოусმინეთ წმინდა პავლეს, ის ამბობს, მე ყველაზე მეტად ვიშრომეო, მაგრამ მე არაო. გახსოვთ? მე არაო, 1 კორინთელთა 15:15, არამედ ღვთის მადლი, რომელიც ჩემთან არისო. ყველაზე მეტად ვიშრომეო, მაგრამ მე არაო. ყველა მოწაფე პირდებოდა ქრისტეს, ჩვენ არასოდეს არ შევცოდავთ. ერთი განსაკუთრებით ყვიროდა ამას. ერთი განსაკუთრებით ამბობდა, ყველამ რომ შესწოდოს, მე არ შევცოდაო. რა უთხრა იესო? ხო მართლა პასუხი გაეცით, ერთი იანამ გასცა პასუხი, მადლობა ჯგუფში. დიდი მადლობა. ბოლოს და ბოლოს მამალმა რამდენჯერ იყივლა, ჩვენ კვირას ვთქვით, სურათი ვანახეთ და სამჯერ იყივლაო, ერთხელ იყივლაო, მთელი ის იყო, არეულობა იყო.
და მე გთხოვეთ რომ გაარკვიეთ სახარებიდან ბოლოს და ბოლოს მამალმა რამდენჯერ იყივლა მეთქი პეტრემ რამდენჯერ უარყო ქრისტე 3 ჯერ და მამალმა რამდენჯერ იყივლა წარმოგიდგენიათ იანა არც იანას პასუხია მოგესმინათ მაინც არასწორია თქვენი პასუხი იანას ესე იგი არ კითხულობ თქვენ რა იწერება ჯგუფში ვინ კითხულობს საერთოდ ინტენსიურად რა ხდება ჯგუფში იქნება დაწერენ რომ ვარლამი მოკვდავ ის მაინც გაიგეთ ჯგუფში ჩადით ხოლმე ჩახედეთ ხოლმე ზოგჯერ ფიქრობთ რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია მოდის რა ვქნათ ხან რა საჭირო ლოცულობ და ასე შემდეგ მაგრამ ერთადერთმა იანამ გაითვალისწინა ჩემი კი თუ ვინმე კიდე გაითვალისწინა არ ვიცი მაგრამ იანამ დაწერა მე ვადევნებ თვალს ორჯერ იყევლა მამალმა ორჯერ და სამჯერ უარყო ორჯერ ვინ გითხრათ რომ სამჯერ მამალმა იყევლა იმ ცნობილ სურათზე გახსოვთ ჩვენი ქადაგება ქრისტეს შემოხედვა რამდენი იყო მამალი დიახ ქათამი არა მამალმა იყევლა ეს მომენტები გასათვალისწინებელია იმ თვალსაზრისით რომ ვიყოთ აკურატულები და უფრო ახლოს საღვთო წერილის სწავლებასთან პრაქტიკულად პეტრესთვის იყო ორმაგი ეფექტი მამალმა დაიყივლა და ქრისტემ შემოხედა მორჩა და დაიწყო ტირილი ამიტომ როდესაც გესმით თქვენ მამლის ყივილი თუ იმეს გესმით გაიხსენეთ წმინდა პეტრე მოციქული უბრუნდებით ჩვენს აზრს არასწორი რადიკალური დასკვნა თუ ცოდვა გარდაუვალია მაშინ რაღაცაჭიროა თავშეკავება მივეცეთ მთლიანად ცოდვას არა ივანე ამას გწერთ რომ არ შესწოდოთ მაგრამ აი ამ ღვაწლში ამ ბრძოლაში საკუთარ ხორცთან გამკლავებაში შესაძლებელია რომ თქვენ ჩაიდინოთ ცოდვა მაგრამ გვამხნევებს ეს არის გამამხნევებელი სიტყვა ეს არის შესაგულიანებელი სიტყვა ეს არის სიტყვა რომელიც პირიქით მოგვიწოდებს რომ ხელი არ ჩავიქნიოთ იმიტომ რომ ჩვენთან ვატარებთ აი ამ ცოდვიან ბუნებას ისევ პირველ პუნქტს დაუბრუნდები ჩვენი საუბრისა ადამიანი უკვე იბადება დაღდასმული ცოდვის ბეჭდით ადამიანი უკვე იბადება ბორკილდადებული ის უკვე მონაა ცოდვისა ქრისტემ თქვა ცოდვის მკეთებელი ცოდვის მონა არის კი არ ხდება ცოდვილი როგორც პელაგიუსი ამბობდა არამედ ის უკვე ცოდვილია როგორც ნეტარი ავგუსტინე ამტკიცებდა მოდი დავრჩეთ წმინდა პავლეს მოწაფეები ნეტარი ავგუსტინეს მოწაფეები რომლებიც ქადაგებდნენ ღვთიურ ჭეშმარიტებას პავლეს მიეცა გამოცხადება ხოლო ნეტარმა მამამ განმარტა და გადმოსცა ეს გამოცხადება ჩვენთვის შევეშვათ პელაგიუსს არასწორი დასკვნა თუ შეცოდება გარდაუვალია მაშინ ჭამოთსვათ ხვალე მაინც მოკვდებით გახსოვთ ჩვენ საუბრობდით ესაია როდესაც ქალაქს საშიშროება ემუქრებოდა ორი პოზიცია გამოიკვეთა ერთი როგორც ესაიას წიგნში არის დაწერილი რომლებიც საკუთარ ძალებზე ამყარებდნენ იმედს რომ ქალაქი გადაერჩინა და მეორენი მაინც დავიღუბებით მაინც ცოდვილი ვარ ეს არის არასწორი დასკვნა პირიქით ეს გამამხნევებელია თუ მოხდა ასე თუ ქრისტეს მიმართულებით ვმოძრაობთ თუ ჩვენ გსურს რომ ქრისტე გამოისახოს ჩვენ ცხოვრებაში თუ ჩვენ გსურს სიწმინდეში დარჩენა მაგრამ მიუხედავად ჩვენი მცდელობებისა სხვადასხვა განსაცდელის გამო წუთის სოფლიდან ჩვენი ხორციდან ეშმაკისაგან მოხდა და დავეცით ეს არის გამამხნევებელი სიტყვა რომ მოხდება ყავთ შუამავალი თქვენ იცით რომ ნებისმიერი მსხვერპლი აღწერილი ძველ აღთქმაში არის წინასახე ჭეშმარიტი მსხვერპლისა რომელიც არის იესო ქრისტე აი ამ ტექსტში ჩვენ ამდენჯერ წავიკითხეთ მსხვერპლი რომელიც იკვლევოდა ცოდვის მისატევებლად
თითოეული ეს მსხვერპლი განასახიერებს ნამდვილ მსხვერპლს, რომელიც დაიკლა ჯვარზე, იესო ქრისტეს. რა თქვა იოანე ნათლისმცემელმა? ის არის ღვთისკრავი, რომელიც იღებს წუთისოფლის ცოდვას. ამიტომ დღეს ყოველგვარი ახალი ან სხვა მსხვერპლის დაკლა ან მოტანა ნიშნავს ქრისტეს შეურაცხყოფას. იმიტომ რომ მსხვერპლი დაკლულია და როდესაც ახალი იკვლება ნიშნავს რომ ქრისტეს მსხვერპლი არ ყოფილა საკმარისი და არ ყოფილა ღვთისაგან მოვლენილი ჩვენთვის. მისი სისხლი გვწმენს ყოველგვარი ცოდვისგან. იმიტომ რომ ცოდვა გამოისყიდებოდა, როგორც ჩვენ ტექსტში წავიკითხეთ, მსხვერპლის სისხლით, უდანაშაულო მსხვერპლის სისხლით. ერთადერთი, ვისაც არ გაუკეთებია ცოდვა, დაისაჯა ჩვენთვის, ცოდვილთათვის. თითქოს მას გაეკეთებინოს ცოდვა. ის გახდა ცოდვა, როგორც ამბობს წმინდა პავლე მოციქული, გახდა წყევლა, როგორც ამბობს წმინდა პავლე მოციქული. თუმცა არაფერი არ დაუმსახურებია წყევლისათვის და არასოდეს მზაკრობა არ ყოფილა მის ბაგეებში. მაგრამ როგორც უდანაშაულო შესაწირი მსხვერპლი დაიკლა ჯვარზე, იმისათვის რომ ჩვენ ქონოდა შესაძლებლობა ჩვენს ღვაწლში, წმინდა ცხოვრების ღვაწლში, თუ მოხდა დაცემა, თუ მოხდა შეცოდება, მივაშუროთ ქრისტეს როგორც ერთადერთ შუამავალს. და მესამე მტკიცება ჩვენი საუბრისა. ერთი, რომ ყველა ცოდვილია, მეორე, ცოდვა გარდაუვალია და მესამე, სხვაობა. მიაქციეთ ყურადღება, რომ ამ ტექსტში არის ძალიან მკვეთრად ეს განსხვავება მოცემული. თუ ვინმე ჩაიდენსო რასო, შეცდომასო. მაგრამო 30 მოხში წერია, ხოლო ვინც თავხედურად მოიქცევაო. განსხვავებას ხედავთ ამ ორ მდგომარეობას შორის. შეცდომა 22 მოხრიდან თუ შეცდებით და ვერ შეასრულებთ. 24 მოხში და თუ თემის უყურადღებობით მოხდა ეს შეცდომა. მაგრამ არსებობს მეორე მდგომარეობა. ის კი ვინც თავხედურად მოიქცევა. იცით ებრაულ ტექსტში როგორ წერია? ვინც ხელს აღმართავს. ასე წერია სიტყვა სიტყვით. ვინც ხელს აღმართავს. სეპტუაგინტაში შემახსენეთ რა არის სეპტუაგინტა? ძველი ბერძნული. გადათარგმნეს ძველი აღთქმის წიგნები ისევ სწავლულმა ებრაელებმა. აი სეპტუაგინტაში წერია ქედმაღლური ხელით. ასე გადათარგმნეს. სიტყვა სიტყვით ებრაულში წერია ხელის ამაღლებით. სეპტუაგინტაში უკვე განმარტება, ამიტომ არის ყველა თარგმანი განმარტება. ვულგატაში შემახსენეთ რა არის ვულგატა? ლათინური, ბიბლია ძველიც და ახალი აღთქმაც. ვინ გადათარგმნა? ნეტარმა იერონიმემ. დიახ, იქ პირდაპირ წერია ამპარტავნებით. ესეც განმარტებაა. ანუ ვინც ამპარტავნებით, ქედმაღლურად სეპტუაგინტის თანახმად, ვინც ხელს აღმართავსო, ნიშნავს ვინც ამას გააკეთებს ნეფსით, შეგნებით. რას ნიშნავს შეცდომით გაკეთებული და ნებით გაკეთებული, სურვილით, განგებ გაკეთებული. არის თუ არა განსხვავება? უნდოდა თუ არა ჰამლეტს მეფის მრჩევლის მოკლა, პოლონიუსის? არა, უნდოდა თავისი ბიძის მოკლა. ცოტაშორის ეხა გამახსენდა. ერთ მომენტში გადაწყვეტს, რომ უნდა მოკლას, უკვე შედის მის ოთახში. გააღებს კარებს და შეხედავს და რაღაცას დაინახავს და იფიქრებს, გადაწყვეტს, რომ ახლა არ მოკლაო. რა დაინახა ჰამლეტმა? რა დაინახა? თქვენი აზრით, ლოგიკურად რაღაცა ისე დაინახა, უკვე გამწარებულია, უკვე უნდა მივიდეს, უნდა მოკლას და რაღაცა დაინახა ისეთი, რომ თქვა ახლა არ მოკლაო. ლოცულობდა. და იფიქრა, რომ ლოცულობს და მოკლა 60-ში წავაო. და მას არ უნდოდა, რომ ბიძამისი 60-ში წასულიყო, უნდოდა, რომ ჯოჯოხეთში წასულიყო.
და მერე შემოაკვდა მას მისი მრჩეველი, იმიტომ რომ ეგონა ის უსმენდა ფარდის მიღმა. ორი მონადირე წავიდა ტყეში. ერთმა დაუმიზნა დათვს. ან ეგონა მეორე მონადირი დათვი. და ესროლა და მოკლა. ეს ხო არ არის განზრახმკვლელობა. არსებობს შეცდომა, როგორ შეიძლება დაკვალიფიცირდეს საქციელი ღვთის წინაშე როგორც შეცდომად. მინდა გითხრათ, რომ სახარების მიხედვით შეცდომაც დასჯადია. ამ ტექსტიდანაც ჩანს, რომ დასჯადია, იმიტომ რომ მსხვერპლი უნდა მოეტანათ. მისატევებელი მსხვერპლი. იესომ თქვა, ვინც იცოდა და ჩაიდინა, იცემება უფრო მეტად, ვინც არ იცოდა და ჩაიდინა. მაინც იცემებაო, მაგრამ ნაკლებათო. რას ნიშნავს შეცდომით, როდესაც ადამიანმა არ იცის, ან მას არ სურს, და კიდევ არის ერთი ელემენტი, ან სუსტია. წინააღმდეგობას ვერ უწევს. ვერ უწევს წინააღმდეგობას. ყველას არ შეუძლია, ყველა არ არის სულიერად მტკიცე და ძლიერი. ამიტომაც წერია ბიბლიაში, რომ თქვენ სულიერებო იტვირთეთ უძლურთა ტვირთიო. ეს არ ნიშნავს, რომ მათი ცოდვები იტვირთეთ. ხარში დაუდეკით. მინდა რომ თქვენ დაინახოთ ამ ტექსტში ცოდვა ჩადენილი უნებლიეთ, შეცდომით, როდესაც გულგრილობაა სახეზე, უყურადღებობა, არ ცოდნა და 30 მუხლი. როდესაც თავხედურად, ქართულ თარგმანში თავხედურად, ამპარტავნულად. და შეხედეთ, აი ამ ნორმას მოყვება კონკრეტული შემთხვევა. ასე ვთქვათ, მოსე გვინმარტავს, რას ნიშნავს თავხედურად ჩადენილი ცოდვა. მიაქციეთ ყურადღება, რომ კომპოზიციურად, ანუ ლიტერატურული კონტექსტის გათვალისწინებით, აი ეს ამბავი შაბათ დღეს შეშის შესაგროვებლად გასული კაცის ისტორია სწორედ ამ ნორმის შემდეგ არის მოცემული. გავიდა კაცი შაბათ დღეს, მას არ უნდა ემუშავა ცნების თანახმად და დაიწყო შეშის შეგროვება. დაიჭირეს ის კაცი, მიუსაჯეს სიკვდილი და ჩაქოლეს. აი ეს უცნაური ფორმულა 30 მუხში და მოიკვეთოს ის სული თავისი ხალხიდან, რას ნიშნავს? რას ნიშნავს ეს გამონათქვამი? ასეთი ადამიანი, რომელიც თავხედურად ჩაიდენს ცოდვას, მოიკვეთოს ის თავისი ხალხიდან. სამგვარი გაგება არსებობს. სულ მცირე ამ ფორმულირებისა. პირველი, განიდევნოს ხალხიდან, მეორე, მოიკლას, სიკვდილით სასჯელია და მესამე, ღმერთიც თავის სამჟავროს გამოაჩენს მასზე, იმისათვის, რომ ნაგრამიანად განადგურდეს. აი რას ნიშნავს ეს ძალიან მკაცრი ფორმულა, რომ მისი მოიკვეთოს ის სული თავისი ხალხიდან. ზუსტად ეს მოხდა აი ამ კაცთან მიმართებაში. ახლა კი მოусმინეთ წმინდა ბასილ დიდს. მას აქვს ერთი ასეთი თხზულება სულიერი ღვაწლის შესახებ. და ამ თხზულების სახელწოდება არის ღვთის სამჟავროს შესახებ. წმინდა ბასილ დიდზე ვლაპარაკობ. წმინდა ბასილ კესარიელს. ნახეთ რას ამბობს ის. ვიღებ რა საღვთო წერილებს. აი, მიბაძვა. ნახეთ, ვიღებ რა საღვთო წერილებს, ჩვენი მიბაძვა რაში უნდა იყოს წმინდა მამისა. რას იღებს ის თავისი აზრის გადმოსაცემად? მერე დავიძინოთ, ცოტა ხანია და გავჩერდებით. რამოდენიმე ადამიანი სტაბილურად იძინებს ჩემს ქადაგებას, რაღაცა უნდა გავაკეთო, მიშველეთ. რამოდენიმე ადამიანი სტაბილურად იძინებს. ან მე უნდა შევცვალო ქადაგების თემა, ან ძილი უნდა გავაგდო. იესო ქრისტეს სახელით, როგორც ქარიზმატები აკეთებენ.
სად ვიყავით? წმინდა ბასილი დიდი. ვიღებ რა ამბობს ის საღვთო წერილებს ძველსა და ახალ აღთქმაში აღმოვაჩენ, რომ ღვთის ურჩობა ნათლად ისჯება. არა ცოდვათა სიმრავლის და განსაკუთრებულობის გამო, არამედ რომელიმე დადგენილების ერთადერთი შეუსრულებლობის გამო. შემდეგ წმინდა ბასილი დიდი ამბობს, ძველ აღთქმაში მე ვკითხულობ საშინელ ბოლოს აქანისა და შემდეგ აი ამ კაცზე ლაპარაკობს, რომელიც დღეს წავიკითხეთ და ისტორიას შეშის შემგროვებლის შესახებ. ნახეთ რას ამბობს წმინდა მამა. ის ამბობს, რომ არ შეიძლება ითქვას, რომ მათ ჩაიდინეს ღვთის წინაშე ხშირად რაღაცა ცოდვები. ამას წინ რაღაცა ქონდათ ჩადენილი და ეს მიამატეს. ან არ წერია აქ, რომ არ შეიძლება ითქვას, რომ მათ ადამიანებს აწყენინეს. მაგრამ გარდაუვლად დაისაჯა, ისე რომ არ ქონდა მონანიების შესაძლებლობაც. რისი თქმა სურს წმინდა ბასილ დიდს? პირველ ყოვლისა მიაქციეთ ყურადღება. ეს არის ნამდვილად მისაბაძი ჩვენთვის. ორი რამ, რასაც ის აკეთებს ამ თხზულებაში. პირველი, ვიღებ რა საღვთო წერილებს. ის კი არ ამბობს, ღმერთმა გამომიცხადა, მე ასე ვფიქრობ, ნახეთ, ავტორიტეტი რა არის მისთვის. ვიღებ რა საღვთო წერილებს. შემდეგ ამბობს, ვკითხულობ ძველ აღთქმაში. ამით რას გვასწავლის წმინდა ბასილი? რომ ძველი აღთქმა ღვთის სიტყვაა. ეს არის ბიბლიის ნაწილი. ჯერ ის ამბობს ძველ აღთქმაშიც და ახალ აღთქმაშიც აღმოვაჩენო, რომ ღვთის ურჩობა საჯაროდ ისჯებაო, არა ცოდვების, მრავალრიცხოვანობის ან განსაკუთრებულობის გამო. მაგრამ ნახეთ, ის გვაძლევს ამით, აი ამ მარტო ამ სიტყვებში არის დიდი დარიგება ჩვენთვის, რომ საღვთო წერილია ავტორიტეტი და ძველი აღთქმა არის აგრეთვე საღვთო წერილის ნაწილი. რაც შეეხება წმინდა იოანე ოქროპირს, ის საერთოდ რადიკალურ განმარტებას გვთავაზობს. ის განასხვავებს რჯულს მადლისაგან. ჯერ კითხვა სვამს, როგორც მას სჩვევია, რატომ დაისაჯა შეშის შემგროვებელიო, რატომ არ მიეცა მას შესაძლებლობა მონანიებისო. თავისებურ პასუხს გვაძლევს ის. ის ამბობს, რომ რჯული ახლახან მოცემული იყო და ყოველად დაუშვებელი იყო მისი ახლახან მოცემული რჯულის დარღვევა, ვინაიდან ეს შექმნიდა პრეცედენტს მომავალში, რჯული ყოფილიყო დარღვეული და უკუგდებული ხშირად. თანაც წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ეს იყო მაგალითი სხვებისთვის, რომ ღმერთი არ თამაშობს, ღმერთი წმინდა ღმერთია და მისი სიტყვა უნდა იყოს შესრულებული მისი შვილების მიერ. მაგრამ შემდეგ ის გვთავაზობს ძალიან რადიკალურ განმარტებას და ამბობს, შეხედეთ, იმიტომაც შეარქვა ეკლესიამ ოქროპირი, როგორ გამომხატველად, როგორ მძაფრად, როგორი მნიშვნელობით ის უდარებს რჯულს, მადლს და ხედავს აი ამ ამბავში რჯულისა და მადლის განსხვავებულობას. თუ რჯული ამბობს წმინდა იოანე ოქროპირი, მკვლელს დაიჭერს, ის მას სიკვდილით ჟის. ეს არის მისი ჰომილია, თუ გაინტერესებთ სად წერს ის, მეორე კორინთელთა ეპისტოლეზე. და სწორედ ამ ჰომილიაში ის ლაპარაკობს ამ განსხვავებულობაზე. თუ რჯული მკვლელს დაიჭერს, ის მას სიკვდილით ჟის, მაგრამ თუ მადლი მას დაეწევა, ის განწმენს და აცოცხლებს მას.
აი რას ნიშნავს ეს ასო კლავს. და პირიქით, მადლი უამრავ მკვლელსა და მძარცველს ნათლობის წყლით გამბანით პოულობს, ათავისუფლებს მათ წარსული ბოროტებისაგან, აი რას ნიშნავს სული აცოცხლებს. რჯული იჭერს იმას, ვინც ცოცხალია და ცოცხლისგან მკვდრად აქცევს, მაგრამ მადლი დამნაშავეს მკვდრეთით აცოცხლებს. მადლი ამბობს, მოდით ჩემთან, ეს ქრისტეს სიტყვებია. ამბობს ის, ყველანო მაშვრალნო და ტვირთმძიმენო. და მე, ის არ ამბობს დაგსჯით, არამედ მოგასვენებთ. შეიძლება ვინმე თქვას, რომ სად არის ახალ აღთქმაში ასეთი განსხვავებულობა ცოდვისა, ნეფსით თუ უნებლიეთ, განგებ ან განგების გარეშე ჩადენილი ცოდვების განსხვავება. მოусმინეთ ებრაელთა წერილის ავტორს, მეათე თავის 26 მუხლი. თუ კიდევ ნეფსით ვცოდავთ მას შემდეგ, რაც მივიღეთ ჭეშმარიტების შეცნობა, აღარ რჩება მსხვერპლი ცოდვებისათვის. რა გააკეთა ამ კაცმა? შეშა მოაგროვა. გეკითხებით, მოკლა ვინმე? არა, ამას აპარაკობდა წმინდა ბასილი დიდი. აწყენინა ვინმეს? არა. ბევრი ცოდვა ჩაიდინა, რომ ასე ულმობლად სინანულის გარეშე მოკვდა? არა. რა გააკეთა? გავიდა და დაარღვია მცნება ღვთისა. დაიწყო შეშის შეგროვება. რჯული ახალი მოცემულია. შეიპყრეს. იმიტომ რომ არ იცოდნენ რა გაეკეთებინათ. რატომ არ იცოდნენ? კვლევარები ფიქრობდნენ, უნდა დაედგინათ ერთი რამ. რა უნდა დაედგინათ? ტექსტიდან გამომდინარე, რა უნდა დაედგინათ? არა მარტო როგორ დაესაჯათ. ქვები ჩაქოლვა ეს იყო სტანდარტული დაშა. და პირველი მოწმე ესროდა. ასეთი იყო წესი. რა უნდა დაედგინათ? აბა მითხარით, თუ მე მისმენდით. მართალია, მადლობა. ეს უნდა დაედგინათ, იმიტომ რომ აქ ეს არის მოცემული. ეს მაგალითი, პრეცედენტი სწორედ ამ ნორმას მოყვება. იმიტომ რომ წერია, თუ შეცდომით, გაუთვალისწინებლად, დაუდევრად, სისუსტის გამო აკეთებ, მსხვერპლი მოქონდა, მაგრამ ვინც თავხედურად, ანუ როგორ ამპარტავნულად, ამპარტავნება წმინდა გრიგოლის სწავლებით, ეს არის სოდვათა სათავე, ფესვი, საიდანაც ყველა ცოდვა აღმოცენდება. თუ ამპარტავნებით არის შადენილი ცოდვა, განა ახალ აღთქმაში არ წერია, რომ არსებობს ცოდვა, რომელიც არ მიეტევება ადამიანს, არც აქ, არც იქ. რა გააკეთა ამ კაცმა? ამ კაცმა აქ წერია, თუ ვინმე თავხედურად ჩაიდენს ცოდვას, ღმერთი ამას აღიქვამს, როგორც გმობას, ანუ მისი ძალაუფლების უარყოფას. ამ ადამიანმა საჯაროდ აშკარად ყველას გამოუცხადა, რომ არ ცნობს აღთქმის ღმერთს, არ ცნობს მის ძალაუფლებას და ის ხდება მისი ურჩი და მისი მტერი. ის განუდგა ღმერთს. ასეთი ადამიანისათვის აღარ რჩება მსხვერპლი. რატომ? იმიტომ რომ მას თავად აღარ სურს. ებრაელთა წერილის კონტექსტი გაიხსენეთ. რაზე წერს ავტორი ებრაელთა წერილისა? ებრაელი მორწმუნეები განიცდიდნენ დიდ დევნას ნათესავებისგან, რომ უერყოთ ქრისტე და ისევ დაბრუნებულიყვნენ თავიანთ რელიგიაში. და ავტორი ეუბნება, თუ თქვენ მას შემდეგ, რაც გაიგეთ ჭეშმარიტება, ირწმუნეთ და მოინათლეთ, ისევ სწოდავთ, ანუ კი არ იგულისხმება რაღაც კონკრეტული დანაშაულებები, არამედ სწოდავთ ნიშნავს ისევ უარყოფთ და განუდგებით, მაშინ ლოგიკურად აღარ გრჩებათ გადარჩენის გზა. თქვენ შეიძლება მსხვერპლის მოტანა გააგრძელოთ, დაიცვათ დღესასწაულები, მარხვები, ლოცვები, მაგრამ თქვენთვის მსხვერპლი, ნამდვილი შეწირული მსხვერპლი აღარ არსებობს. იმიტომ რომ თქვენ თავიანთი თავი მოიკვეთეთ. ბიბლიაში ჩვენ არაერთ გზის ხედავთ, ანუ ხვდებით ამ აზრს, რომ ღმერთი კი არ გვჟის, ჩვენ ვჟით საკუთარ თავებს. ჩვენ უარყოფთ მას და ჩვენ ვირჩევთ ასეთ ხვედრს.
ამ ადამიანმა საჯაროდ ყველას წინაშე უარი თქვა ღვთის ძალაუფლებაზე, ის იქნა შეპყრობილი და შემდგომ განაჩენის გამოტანის შემდეგ დასჯილი. ძმებო და დებო, საღვთო წერილის ჩვენ მიერ დღეს წაკითხული ტექსტი არის გამხნევება, რაც არ უნდა უცნაურად ჟღერდეს ან ისმოდეს. გამხნევება, რომ სიწმინდის გზაზე უფალს ჩვენთვის გამზადებული აქვს მიტევება. ეს არის მოწოდება, რომ ჩვენ არასოდეს თქვათ უარი ღვთის ძალაუფლებაზე ჩვენზე. რომ შეუდგეთ ქრისტეს გაყოლას, ქრისტეს გზაზე სიარულს, განწმენდილები, ღვთის მადლით გამართლებულები, გადარჩენილები და მიტევებულები. ეს ტექსტი ჩვენ აგრეთვე მოგვიწოდებს და მოგვიხმობს და გვამხნევებს, რომ დავამყაროთ იმედი მადლზე. და შევეშვათ ამ მეობას. მე. არამედ მადლის იმედი გქონდეს, რომელიც გვიცავს, გვამხნევებს და საბოლოოდ ქრისტეს დიდებაში მიგვიყვანს.